მოგესალმებით, დღეს 31 ოქტომბერი უყურებთ კურიერს 10-ზე ახალ ამბებს მარიკა გოცირძე გაგაცნობთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი თურქეთის რესპუბლიკის 100 წლის იუბილეისადმი მიძღვნილ ღონისძიებას დაესწრო. მთავრობის მეთაურმა სიტყვით გამოსვლისას ისტორიული დღე თურქეთის პრეზიდენტს და თურქ ხალხს მიულოცა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის თქმით, თავისი ურყევი მისწრაფებითა და თანმიმდევრული პოლიტიკით 100 წლის განმავლობაში თურქეთი გახდა ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური და ეკონომიკური მოთამაშე როგორც რეგიონულ, ისე გლობალურ დონეზე. დარწმუნებული ვარ, საქართველოსა და თურქეთს შორის არსებული შესანიშნავი ურთიერთობები და თანამშრომლობა გაგრძელდება და გაძლიერდება. Ხოლო ჩვენი პარტნიორობა განუზომელ როლს ითამაშებს ჩვენი ყველა ინიციატივის განხორციელებაში, როგორც ორ მხრივ და რეგიონულ, ისე მრავალ მხრივ დონეზე, განაცხადა საქართველოს მთავრობის მეთაურმა. ღონისძიების სტუმრებს სიტყვით მიმართა საქართველოში თურქეთის რესპუბლიკის ელჩმაც. სტუმრებმა ასევე მოისმინეს თურქეთის რესპუბლიკის პრეზიდენტის რეჯიპ ტაიპ ერდოღანის სიტყვაც. შესრულდა თურქეთისა და საქართველოს ჰიმნები. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი თურქეთის რესპუბლიკის 100 წლის იუბილეისადმი მიძღვნილ ღონისძიებას მეუღლესთან, ნანუკა თამაზაშვილთან ერთად დაესწრო. მიღებას აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების, ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. 100 years have passed. Დაარსების დღიდან ეს დიდებული ქვეყანა და ერი მრავალი გამოწვევის წინაშე მდგარა თანამედროვე ინდუსტრიული და აყვავებული სახელმწიფოს შექმნის გზაზე. Თავისი ურყევი მისწრაფებითა და თანმიმდევრული პოლიტიკით ამ 100 წლის განმავლობაში თურქეთი გახდა ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური და ეკონომიკური მოთამაშე როგორც რეგიონულ, ისე გლობალურ დონეზე. Ჩვენ ძალიან ვაფასებთ თურქეთის უმნიშვნელოვანეს წვლილს მშვიდობის, სტაბილურობისა და განვითარების ხელშეწყობის საქმეში, როგორც სამეზობლოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. Მინდა კმაყოფილებით აღნიშნო, რომ დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან საქართველოსა და თურქეთს უნიკალური მეგობრობა და ძმობა აკავშირებთ. Ჩვენმა ქვეყნებმა შეინარჩუნეს თანამშრომლობა, რომელიც თანდათან გადაიზარდა მყარ სტრატეგიულ პარტნიორობაში. ეს უკანასკნელი განსაკუთრებით ვლინდება ჩვენს დინამიკურ ეკონომიკურ თანამშრომლობაში. Ჩვენი ქვეყნების სტრატეგიული მდებარეობიდან გამომდინარე, როგორც საქართველო, ასევე თურქეთი ასრულებენ გადამწყვეტ ევროპასა და აზიას შორის დამაკავშირებელი რგოლის როლს. Სწორედ ამიტომ შუა დერეფნის მეშვეობით დაკავშირებადობის გაზრდის მიზნით ისეთი სფეროები, როგორიცაა ტრანსპორტი და ენერგეტიკა, დარჩება ჩვენს ერებს შორის ურთიერთობების გაღრმავების მამოძრავებელ ძალად. Მოხარული ვარ, რომ ჩვენი ქვეყნები მიისწრაფვიან არსებული და დაგეგმილი რეგიონული, ენერგეტიკული და ინფრასტრუქტურული პროექტების, მათ შორის ბაქო-თბილისი-ჯეიჰანისა და ბაქო-თბილისი-ერზრუმის მილსადენის, ასევე ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო და სხვა პროექტების განხორციელებისკენ. Ძვირფასო მეგობრებო, არანაკლებ მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ჩვენი თანამშრომლობა ფასდაუდებელი არა მხოლოდ ორმხრივი ეკონომიკური მიღწევების თვალსაზრისით, არამედ ჩვენს რეგიონს მშვიდობის, სტაბილურობისა და კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად. Განსაკუთრებით უსაფრთხოების არსებული საგანგაშო გარემოს გათვალისწინებით, როგორც რეგიონში, ისე გლობალურად. Დარწმუნებული ვარ, საქართველოსა და თურქეთს შორის არსებული შესანიშნავი ურთიერთობები და თანამშრომლობა გაგრძელდება და გაძლიერდება. Ხოლო ჩვენი პარტნიორობა განუზომელ როლს ითამაშებს ჩვენი ყველა ინიციატივის განხორციელებაში, როგორც ორმხრივ, ისე რეგიონულ, ისე მრავალმხრივ დონეზე. Ყოველივე ეს ხელშეუწყობს ნათელი მომავლის შექმნას ჩვენი ქვეყნებისთვის, ერებისა და სრულიად რეგიონისთვის. Მება მომეცით, კიდევ ერთხელ მივულოცო ეროვნული დღე პრეზიდენტ ერდოღანს, ძვირფას ელჩს, ჩემს ძვირფას მეგობარს, თურქ ხალხს, თურქულ თემს საქართველოში და გულწრფელად ვუსურვო თურქეთს უწყვეტი წარმატება. Ახლო აღმოსავლეთში ომის 25-ე დღეა, ღაზაში დაღუპულთა რაოდენობამ 8300 გადააჭარბა. პალესტინელები ღაზის სექტორში ინტენსიურ საჰაერო და საარტილერიო დარტყმების შესახებ უწყებიან ისრაელის სამხედროების განცხადებით, მათ ღამის იერიშების შედეგად ჰამასის ათობით მებრძოლის ლიკვიდაცია შეძლეს, ასევე იერიში მიიტანეს სტრატეგიულ ობიექტებზე. Ისრაელის თავდაცვის ძალების თქმით, ჰეზბოლას მიერ ჩრდილოეთ ისრაელზე ქვემეხებითა და რაკეტებით დაბომბვის საპასუხოდ ლიბანის სამხრეთ ნაწილში იერიში მიიტანეს ტერორისტული დაჯგუფების სამხედრო ინფრასტრუქტურაზე. წითელი ჯვრის ინფორმაციით, თავდასხმა მოხდა მძიმე არტილერიით ღაზას ქალაქ ალ-კუდსის საავადმყოფოს მახლობლად, სადაც სიტუაცია უკვე უმართავია, რადგან სამედიცინო დაწესებულებას თავს 12000 იძულებით გადაადგილებული მშვიდობიანი მოქალაქე აფარებდა. Რაც შეეხება ჰუმანიტარულ კრიზისს, ისრაელის ინფორმაციით, დღეს ღაზაში 39 საათვერტო შევიდა. იუნისეფი კი აცხადებს, რომ ღაზაში მარაგების თვალსაზრისით სიტუაცია ყოველწუთს უარესდება. გაერო კლავ შეუზღუდავი ჰუმანიტარული კორიდორის მოწყობის მოწოდებით გამოდის. Ისრაელის პრემიერ-მინისტრის განცხადებით, მათი ქვეყანა არ დათანხმდება საომარი მოქმედებების შეწყვეტას. ისრაელი არდათან ხდება საომარი მოქმედებების შეწყვეტა 7 ოქტომბრის საშინელი თავდასხმის შემდეგ. Მოწოდება ცეცხლის შეწყვეტის შესახებ არის მოწოდება ისრაელისთვის, რომ ჰამას დანებდეს, დანებდეს ტერორიზმს, დანებდეს ბარბაროსობას. ეს არ მოხდება. ბიბლია ამბობს, არის დრო მშვიდობისა და დრო ომისა. ეს არის ომის დრო, ომი ჩვენი საერთო მომავლისთვის, დღეს ჩვენ ვავლებთ ზღვარს ცივილიზაციის ძალებსა და ბარბაროსობის ძალებს შორის. Turketis საგარეო საქმეთა სამინისტრო გმობს ისრაელის თავდასხმას ღაზის სექტორში თურქეთ-პალესტინის მეგობრობის საავადმყოფოზე განცხადების მიხედვით ისრაელს წინასწარ ჰქონდა ყველა საჭირო ინფორმაცია, მათ შორის კოორდინატებიც, ამიტომ უწყების განმარტებით თავდასხმას ახსნა ვერ ექნება. ოფიციალური თურქეთი აცხადებს, რომ მსგავსი არაადამიანური თავდასხმები არღვევს საერთაშორისო კანონს და მოუწოდებს ისრაელს შეწყვიტოს მასობრივი თავდასხმები ღაზის მოსახლეობაზე. მიიღებს თუ არა საქართველოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს ევროკომისიის შუალედურ პასუხამდე ერთი კვირა რჩება. ოპოზიციამ რიტორიკა შეცვალა. მთავრობის ოპონენტების ნაწილი ამბობს, რომ თუ საქართველოს კანდიდატის სტატუსს მიიღებს, ეს არა ხელისუფლების, არამედ ქვეყნის გეოპოლიტიკური მდებარეობის დამსახურება იქნება. ნაწილი კი ამბობს, რომ მთავრობასთან ერთად პასუხისმგებლობა მათაც ეკისრებათ და მიზნისთვის ბოლომდე იბრძოლებენ. Statusi ჭირდება ქვეყანას, ჩვენს ხალხს და მოსახლეობა უკვეთებს ყველა პოლიტიკური ძალას, შესაბამისად, რაც არ უნდა ეცადოს ქართული ოცნება თითი გაიშვიროს ოპოზიციაზე, ეს ასე არ გამოვა, იმიტომ რომ ღია თქვეს ევროკავშირში, რომ პასუხისმგებლობა მთავარი არის ხელისუფლებაზე და ის მცირე შესაძლებლობა რაც აქვს ოპოზიციას აი ამ დარჩენილ დროს, რა თქმა უნდა, უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ საქართველოს მიიღოს კანდიდატის სტატუსი. არ ფიქრობ, რომ რაიმე ალტერნატივა არსებობდა სტატუსის წელსვე და ეს სტატუსი ჭირდება ქვეყანას და ჩვენს Pozitivul molodini mekneboda 100%-იანი კანდიდატის სტატუსის 12 რეკომენდაციიდან 10-მანს კონდეს შესრულებული პირდაპირ გეტყოდით ვიცით ამობელების განწყო ბარომოვში. Უნდათ რომ საქართველოს იყოს ევროპის ნაწილი, ეხლა მხოლოდ 3-ია შესრულებული, გამიჭირდება ამის გამო კანდიდატის სტატუსი მოგცემენ რო თქვა. გეოპოლიტიკის გამო შეიძლება მოგცენ, ეხლა იციან რომ გეოპოლიტიკიდან გამომდინარე შეიძლება მოგცენ, საბოტაჟი შეიძლება არ გამოვიდეთ და ამიტომ ეძახიან რომ აი ჩვენ გვინდა კანდიდატის სტატუსი. Ქვეყანა მიიღებს კანდიდატის სტატუსს აცხადებენ მმართველგუნდში. Მათი განმარტებით ამ გადაწყვეტილებით ოპოზიციის გეგმა ჩაიშლება და ისინი ვეღარ შეძლებენ რევოლუციური სცენარის განვითარებას. Ოცნებაში იხსენებენ იმასაც, როგორი იყო ამ თემაზე მანამდე მათი ოპონენტების გზავნილები, რომელიც სტატუსის მიღების შემთხვევაში ქვეყნის სარგებელზე საუბრობდნენ. Ახლა კი მის გაუფასურებას ცდილობენ. მმართველი გუნდი ამბობს, რომ ოპოზიციის შეცვლილი რიტორიკა უკავშირდება სტატუსთან დაკავშირებულ მოლოდინს, რომელიც პოზიტიურია და რომელიც ოპოზიციას არ აწყობს. Ყველას უნდა ახსოვდეს თავარი ფორმულა, რაც შემოგთავაზა რადიკალურმა ოპოზიციამ. არანაირად არ დაუშვათ, რომ მიიღოს ქართული ოცნების პირობებში საქართველოს კანდიდატის სტატუსი, რათა ეს გახდეს საწყისი რევოლუციური პროცესების განვითარებისათვის. Მოლოდინი ჩვენი არის ძალიან პოზიტიური და იგივე მოლოდინი აქვს ჩვენ ოპონენტებს, თუმცა ამაში მათთვის არაფერი პოზიტიური არ დევს. Თავარი გეგმა ეშლებათ და რასაკვირველია რიტორიკაც ამის გამო შეცვალეს. Საქართველოს ნამდვილად ჭირდება კანდიდატის სტატუსი, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი გზა ევროკავშირში საბოლოოდ გაწევრიანებისკენ, ჩვენ ისტორიულ ოჯახში დაბრუნებისკენ. შესაბამისად, ამ ადამიანების მცდელობები, რასაც ამ პერიოდის განმავლობაში ვხედავდით, იყო ძირითადად როგორმე 12 პუნქტი არ შესრულებულიყო. Ჯერ გვიმტკიცებდნენ იმას, რომ ქართული ოცნება არ ასრულებს რეკომენდაციებს. Ეხლა უკვე როდესაც ხედავენ, რომ ძალიან პოზიტიური სცენარის სიტუაცია შეცვლილი, ცდილობენ რომ უკვე საზოგადოებას დააჯერონ, რომ თითქოს კანდიდატის სტატუსი არაფერს არნიშნავს. Იქნება თუ არა კიდევ ერთი ვეტო, ამჯერად ოპოზიციის ნაწილი სალომე ზურაბიშვილისგან ვეტოს მაუწყებლობის შესახებ კანონზე ელოდება. Მმართველი გუნდის ოპონენტების განცხადებით ეს პროექტი სრულად ზღუდავს სიტყვის თავისუფლებას. Ასევე განმარტავენ, რომ პარტნიორებთან თანამშრომლობით უნდა მოხდეს კანონის შეცვლა. Განსხვავებული პოზიცია აქვს ქართული ოცნების წარმომადგენლებს, მათი განცხადებით მაუწყებლობის შესახებ კანონის მიღება ევროდირექტივაა, რომელიც 12 რეკომენდაციას უკავშირდება. Ის რომ აუწყებლობის შესახებ კანონი არ არის ევროკავშირის მოთხოვნების შესრულება, ეს გითხრა ევროკავშირმა და შესაბამისად მე ცხადია ვიზიარებ იმას, რომ ვეტო უნდა იქნას დადებული ამ კანონის, თუმცა ცხადია პრეზიდენტის გადასაწყვეტია და თუ არ ადებს ვეტოს, ალბათ ამასაც განუმარტავს საზოგადოებას რა მოტივაციით. არანაირი უხამსობის შესახებ რეგულაციის მიღება ევროკავშირს არ მოუთხოვია ჩვენი ქვეყნისთვის და ცენზურის კანონი მიღებული იქნა ევროკავშირის მოთხოვნების საწინააღმდეგოდ. Ვეტოსტატებას ველოდები, მიუხედავად იმისა, რომ ევროპა თქვა, რაც უნდა თქვას ევროპამ, სიტყვის თავისუფლების შეხედვა დაუშვებელია. ეს ერთი და მეორე, ზოგადად რომელიც ვეტო არ იყოს, მგონი ჩვენ სერიოზულად ვიმუშავოთ მათ შორის ევროპულ პარტნიორებთან, რომ ეს კანონი შეიცვალოს და ზოგადად ეს მიმართულება სიტყვის თავისუფლების გამოხატვის თავისუფლება უპირატესად უფრო სერიოზულად იყოს განხილული, იმიტომ რომ მგონი ევროპელები ცდებიან, როცა გონიათ რომ სასამართლომ, რომელიც არ ვარგადა, რომელიც მოსამართლე დასანქცირებული იყო, შეიძლება დაიცვას მედია. ოპოზიციამ ამ კანონპროექტთან დაკავშირებით უკვე დაუშვა სერიოზული შეცდომა. არ ვიცი ეს ალბათ აი უბრალოდ ინფორმაცია არ ქონდა თუ არ წაიკითხეს თუ რა მოხდა, მაგრამ ფაქტია რომ ისინი აღმოჩნდნენ იმ მდგომარეობაში, როდესაც დაუპირისპირდნენ არა ხელისუფლებას, არამედ დაუპირისპირდნენ ევროკავშირს. ჩვენ გვაქვს ევროპულ სტანდარტებთან უფრო დაახლოებული კანონი, შესაბამისად ამაზე უმჯობესია ალბათ რომ თავი შეიკავონ, რა თქმა უნდა, აღიარონ რომ შეცდომა დაუშვეს ოპოზიციაში და უღარ მოუწოდებენ პრეზიდენტს რომ გააგრძელოს შეცდომის ცვლა. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი საფრანგეთის ელჩს ხვდა ნათია თურნავამ. ელჩს კიდევ ერთხელ დაუდასტურა, რომ საქართველოს ეროვნული ბანკი და ფინანსური სისტემა საერთაშორისო სანქციების ერთგული რჩება. მან ელჩს დეტალურად გააცნო ინფორმაცია ეროვნული ბანკის საქმიანობის ძირითადი მიმართულებებისა და პრიორიტეტების შესახებ. ასევე საუბარი შეეხო ორმხრივი თანამშრომლობის გაღრმავებას და საქართველოს ევროპული პერსპექტივის მხარდაჭერას. საქართველოს წელს ღვინით ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფის წლიური შეხვედრის თავმჯდომარე ქვეყანაა. შესაბამისად, შეხვედრა საქართველოს გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის სიტყვით გაიხსნა. ოთარ შამუგიამ საქართველოს ღვინის ინდუსტრიის მდგომარეობაზე და ღვინით ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფში საქართველოს წევრობის მნიშვნელობაზე ისაუბრა. თავადღონისძიების მიზანი ქვეყნებს შორის ღვინით ვაჭრობის გამარტივება, ხელშეწყობა, ინფორმაციის გაზიარება და სავაჭრო ბარიერების მოხსნისთვის ერთობლივი ქმედებების განხორციელებაა. Am organizația și categorianul ქვეყნებთან ერთად, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, ავსტრალია, ახალი ზელანდია და სხვები ჩვენ ერთობლივად მუშაობთ ღვინით ვაჭრობის, ასე ვთქვათ, გაუმჯობესებისთვის ქვეყნებს შორის. წელს საქართველო არის თავმჯდომარე ქვეყანა უკვე მეორედ. 2014 წელს, როცა პირველად იყო საქართველო თავმჯდომარე ამ ორგანიზაციის, ჩვენ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მივიღეთ თბილისში და ვინმეს ვიტოვებ, რომ ამ წელსაც წარმატებული იქნება საქართველოს თავმჯდომარეობა. ეს ჯგუფი არის მნიშვნელოვანი, რადგან ის აერთიანებს მთავრობასა და ინდუსტრიის წარმომადგენლებს, რათა ისაუბრონ ღვინის წარმოებაზე და ვაჭრობაზე. ჩვენ ვაფასებთ საქართველოს წვლილს ამ ჯგუფში და ვხედავთ შესაძლებლობას სავაჭრო ბარიერების შემცირების. 10 წლის წინ თბილისში ჯგუფი შეთანხმდა რეგულარული ვაჭრობის პრინციპებზე სახელად თბილისის განცხადება და შესაძლებელია მთავრობებმა დასახონ მიზნები ღვინის ექსპორტზე ბარიერების შესამცირებლად. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მიამით გემშვიდობებით. ეთერს კი განაგრძობს ბიზნესი. რუსთავ ირზე და ჩემი კოლეგა სოფო ხანაშვილი.